გესალმებით. სანამ კითხების რეჟიმზე გადავალთ კითხვა პასუხის, მე მინდა მოკლედ კითხრათ რესპუბლიკელების ახალ ინიციატივაზე. პრინციპში ეს ახალი ინიციატივა არ არის უბრალოდ წელს ჩვენ დავიწყეთ შეხვედრების ციკლი, თორე შარშან და შარშანწინაც ქონდა ამ ტიპის შეხვედრები, მაგრამ წელს ამას დავარქვით ღია საუბარი რესპუბლიკელებთან. დავიწყეთ კახეთით, თელავში იყო კახეთის ყველა რაიონის წარმომადგენელთან შეხვედრა. ჩვენ ვეცადეთ, რომ შეხვედრა ღია ყოფილიყო და მაქსიმალურად მიგვეწოდებინა ინფორმაცია იმათთვის, ვისაც აინტერესებდა ამ ტიპის საუბარი რესპუბლიკელებთან. ჩვენ გვყავს ძალიან ძლიერი კარგი ორგანიზაციები ადგილებზე, რაიონული და საქალაქო ორგანიზაციები მთელი საქართველოს მასშტაბით. კახეთშიც ჩვენი ადგილობრივი ლიდერების მხარდაჭერით, მათი ორგანიზებით შედგა შეხვედრა, სადაც ძირითადად იყვნენ რესპუბლიკური პარტიის წევრები, ასევე მოწვეული სტუმრები, ჩვენი მხარდამჭერები და გულშემატკივრები. და როგორც გითხარით, ეს შეხვედრა ღია იყო ჟურნალისტებისთვის და ასევე იმ ადამიანებს, ვისაც უბრალოდ აინტერესებდა რესპუბლიკელებთან ღია საუბარი. გამოიკვეთა ერთი ძირითადი რამ ამ შეხვედრით, რომ ადგილებზე ჩვენი მოქალაქეები, მოსახლეობა, საზოგადოება ძალიან მოწადინებულია იმისთვის, რომ პოლიტიკოსები მათ შეხვდნენ და ესაუბრონ და ადგილზე გაეცნონ პრობლემებს. ჩვენ ხშირად გვესმის, რომ პოლიტიკოსებს ადგილობრივი მოსახლეობა ხვდება საარჩევნო და არჩევნებისთვის, ძირითადად როცა საუბარია ხმებზე, ხმის მოცემაზე, ნდობის გამოცხადებაზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არა წინასაარჩევნო, მუდმივ რეჟიმში ჩვენ გქონდეს კონტაქტი ჩვენს ადგილობრივ მოსახლეობასთან. ესეთი ტიპის შეხვედრა ძალიან კარგი საშუალება ამისთვის. არა მხოლოდ იმისთვის, რომ პოლიტიკოსები ახლოს იყვნენ საზოგადოებასთან, ზოგადად რესპუბლიკური პარტიისთვის, პარტიებისთვის, პროსტორად, მე ვფიქრობ, რომ პარტიებმა მაქსიმალურად უნდა გამოიყენონ ეს შესაძლებლობა, ჩავიდეთ უნდა რაიონებში, შეხვდეთ უნდა მოსახლეობას და გავერკვეთ, რა პრობლემებია ადგილზე. გახსოვთ ალბათ თქვენ, პრემიერმა ერთხელ თქვა, რომ რეგიონებში სულ სხვა საქართველოა, სწორედ ესეთი მდგომარეობა, როდესაც ჩვენ ადგილებზე ჩავდივართ და ხვდებით მოსახლეობას. ჩვენ გეგმავთ, რომ გავაგრძელოთ შეხვედრების ეს ციკლი თვეში, ყოველ თვე ან თვეში ორჯერ, თვე შესაძლებელი იქნება, ჩვენ გვექნება რეგიონებში შეხვედრა. შემდეგი ასეთი შეხვედრა დაგეგმილია გორში, თებერვლის შუარიცხვებში, თებერვლის ბოლოსკენ და დარწმუნებული ვარ, ისეთივე საინტერესო იქნება, როგორც კახეთში შეხვედრა შედგა. თუ შევძელით, ამას ვცდილობთ ჩვენ ორჯერაც შევეცდებით, რომ ჩატარდეს ერთი და იმავე რეგიონში შეხვედრა, რომ პრობლემები, რომელიც მოუსმინეთ პირველი შეხვედრის დროს, უფრო პასუხგაცემული იყოს, გადაჭრილი იყოს, უფრო მეტი გზა გამოვძებნოთ ამისთვის და პასუხები გქონდეს, როდესაც მეორეჯერ შეხვდებით ადგილობრივ მოსახლეობას. ძირითადი პრობლემა, რაც კახეთში გამოიკვეთა და ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ თემაზე ვიმუშაოთ პარტიაში, ჩვენს ექსპერტებთან ერთად, პარტიის წევრებთან ერთად და რაც მთავარია, კახეთის მოსახლეობასთან ერთად, ვინც ჩართული იქნება ამ პრობლემების შესწავლაში, ეს არის მიწის პრივატიზების საკითხები. უამრავი პრობლემა გამოიკვეთა, რაზეც იყო პასუხები, რაზეც დაგჭირდება, რომ მეორედ შეხვედრის დროს სპეციალისტები ჩავიყვანოთ ადგილზე და უფრო მკაფიო პასუხები გავცეთ. იყო ისეთი პრობლემები, როგორიც არის მაგალითად თვითმართველობაში სიტუაცია, თვითმართველობის სისტემა რამდენად არის დამოუკიდებელი, ამაზე იქაც ვისაუბრეთ და აქაც ხაზს გაუსვამ, რომ არის რაიონები, მუნიციპალიტეტები, სადაც გამოკვეთილად არ არიან დამოუკიდებელი ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები, ეს იქნებიან გამგებლები თუ საკრებულოს წევრები, ისი მათი ანგარიშვალდებულება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პირდაპირ წესით დავირჩიეთ მერები და გამგებლები, ისინი ანგარიშვალდებულებას ნაკლებად გრძნობენ ამ მომრჩევლის წინაშე და მათი მთავარი ანგარიშვალდებულებას ძირითადად გრძნობენ თავის ხელმძღვანელობასთან, მაგალითად გუბერნიასთან, გუბერნატორთან ან პოლიტიკურ პარტიულ ხელმძღვანელობასთან. ჩვენ მათ მივეცით ეს თავისუფლება, თვითმართველობის რეფორმაში ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია პირდაპირ წესით არჩეული მერები და გამგებლები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დამოუკიდებლობა იქცეს ფინანსურ დამოუკიდებლობადაც, თავისუფლებადაც და ვისწავლოთ ადგილებზე ეს თავისუფლება და ანგარიშვალდებულება იყოს პირველ რიგში ამ მომრჩევლის წინაშე. ამ პრობლემების ფარგლებში, თვითმართველობის პრობლემების ფარგლებში გამოიკვეთა, რომ სამხარეო საბჭოები, რომელიც გათვალისწინებულია ჩვენი თვითმართველობის კოდექსით, არ ფუნქციონირებს კახეთის რეგიონში, არ შეკრებილა გუბერნატორთან ეს საბჭო და აქ მთელი რიგი საკითხები და პროექტები შეიძლება გადაწყდეს და მოლაპარაკდეს ამ რაიონების წარმომადგენლებთან ერთად შეხვედრით, თუმცა ასეთი საბჭო არ იმართება. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც დაისვა ერთ-ერთ პირველ შეხვედრაზე და აღარ გაგრძელდა, იყო მაგალითად უპატრონო ძაღლების თავშესაფარი, მაგრამ 900-მდე შემთხვევა
ჩამოთვალეს, როდესაც დაკბინა უპატრონო ძაღლების მხრიდან დაკბენილი იქნა მოსახლეობა, ეს იყო ერთ-ერთი საკითხი მაგალითისთვის, რისი განხილვას დაიწყო სამყარო საბჭომ, რომ შეიქმნათ რეგიონში თავშესაფარი, მაგრამ ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ არ გაგრძელდა ეს პროცესი. სოციალური დახმარებების საკითხი, როგორც კახეთში, ისე ფიქრ ყველა რეგიონში აქტუალურია, იმიტომ არა მხოლოდ კახეთის მოსახლეობიდან, სხვაგანაც მოგვისმენია ეს ქულების განაწილების პრინციპში ხარვეზები და ამ პროცესში ნაკლებად არის ჩართული ადგილობრივი თვითმმართველობა, იმიტომ ეს არის არსებობს სააგენტოები, რომლებიც არის ცენტრალურად და ცენტრალურ ხელისუფლებას დაქვემდებარებული სამინისტროზე და ადგილებზე არავითარი კავშირი ამასთან არ აქვთ თვითმმართველობის და ამასთან დაკავშირებითაც იყო მოსახლეობის უკმაყოფილება, მათ ჭირდებათ მეტი ჩართულობა ადგილებზე, იმიტომ ადგილზე იციან უკეთ, ვინ რითი ცხოვრობს და რითი სუნთქავს და როგორ უნდა იყოს განაწილებული ეს სოციალური დახმარებები. მთელი რიგი სხვა პრობლემები იყო, რა თქმა უნდა, ჩამოთვლილი რაიონების მიხედვით და ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს პრობლემები შევისწავლოთ და უფრო დაწვრილებით და უფრო სხვა რეჟიმში გავაცნოთ საზოგადოებას ჩვენ წარმომადგენლებთან ერთად. ეს იყო, რის თქმაც მინდოდა კონკრეტულად ამ პროექტზე და მზადვარ შეკითხვებისთვის სხვა თემებთან დაკავშირებით. როგორც არაერთხელ ვთქვით, იმიტომ რომ ეს თემა იყო აქტუალური რამდენიმე კვირის წინ, თვარსდები ერთი კვირის წინ, როდესაც ჩვენ რესპუბლიკელები არ ვაკეთებდით კომენტარს ამ საკითხებზე და ჩვენ ერთადერთი კომენტარი უბრალოდ იყო, რომ ამ საკითხებზე მსჯელობა არ დაწყებულა და ნაადრევია ამ საკითხებზე პარტიების მხრიდან კომენტარის გაკეთება, თუმცა საკითხი არამოწურულა და დღესაც აქტუალურია, მესმის ჩვენ სერიოზული არჩევნები გველოდება 2016 წელს, თუმცა 2016 წლის ოქტომბრამდე თუ მხოლოდ ამ საკითხებზე ვისაუბროთ, ბევრი მთელი რიგი საკითხები დარჩება ყურადღების გარეშე, რომლებიც გაცილებით მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის, მოსახლეობისთვის, ვიდრე ის თუ ვის რამდენი რა წილი ექნება საარჩევნო სებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკოსებისთვის, მნიშვნელოვანია პოლიტიკით დაინტერესებული ბევრი ადამიანისთვის, საზოგადოებისთვისაც ალბათ, მაგრამ როგორც ერთი კვირის წინ საუბრობდით ამაზე, ისე უნდა გიპასუხოთ, ამ თემებზე მსჯელობა კოალიციურ პარტნიორებთან ერთად არ დაწყებულა. არავითარი საუბარი თუ რომელ პარტიას რა წილი ექნება საარჩევნო სიაში, როგორი უნდა იყოს საარჩევნო სია, როგორ უნდა მოხდეს მაჟორიტარების შერჩევა, რა კრიტერიუმი უნდა არსებობდეს, როგორ იქნება თამაში წესები ამ მოლაპარაკებების დროს, ჯერ კოალიციას არ დაგვიწყია ამაზე საუბარი. გეთანხმებით, რომ ამაზე საუბარი დასაწყებია, დროა უკვე, რომ დავსხდეთ კოალიციურ პარტნიორები და ვისაუბროთ, როგორი უნდა იყოს არამხოლოდ საარჩევნო სია, როგორი უნდა იყოს პროგრამა, ძირითადი მესიჯები, რითი უნდა მიმართოთ საზოგადოებას და რითი უნდა მოვიპოვოთ ისევ კიდევ ერთხელ ნდობა, იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვენი დამოკიდებულება კოალიციის მიმართ არ არის იდენტური, როგორც იყო მაგალითად 2012 წელს და სხვა ვითარება დღეს. ყველაფერ ამაზე, რა თქმა უნდა, კოალიციამ უნდა იმსჯელოს, რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავიწყოთ ეს მსჯელობა და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, შევძლებთ, რომ კონკრეტულად ვისაუბროთ, რომელ პარტნიორს კოალიციის შიგნით, ამ ხუთი პარტნიორიდან, რა წილი აქვს ან როგორი იქნება საარჩევნო სია. ამაზე საუბარი დღეს ნაადრევია, არ დაწყებულა მოლაპარაკებები. მე მართალი გითხრათ, რაც კოალიცია არსებობს, მას შემდეგ მესმის იმაზე საუბარი ჟურნალისტებისგან, ექსპერტებისგან, რამდენიმე პოლიტიკოსგანაც მომისმენია, რომ რესპუბლიკელები გავლენ კოალიციიდან დატოვებენ კოალიციას, მაგრამ ამის შემდეგ სამი წელი გავიდა და რესპუბლიკელები ვართ კოალიციაში და როგორც წლების, ანუ რამდენიმე წლის წინ თუ გასული წლის მანძილზე, წელსაც იგივეს ვიმეორებთ, რომ ჩვენ ვართ სანდო პარტნიორი, ჩვენი პრიორიტეტი არის კოალიციის გაძლიერება, კოალიციის გაევროპულობა, ევროპულობა, ანუ გვინდა რომ ევროპული იყოს კოალიცია, რას ნიშნავს, რომ დავსდა და ვისაუბროთ შეთანხმებაზე, როგორი უნდა იყოს სწორედ ეს, როგორი უნდა ითანამშრომლონ პარტნიორებმა ერთმანეთთან. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, მაგრამ რა თქმა უნდა, 2016 წლამდე არის დრო, არის პირობები, არის მოლაპარაკებები საჭირო იმისთვის, რომ დავინახოთ, როგორი უნდა იყოს 2016 წელს საარჩევნო პროცესი, როგორი უნდა გავიდეს კოალიცია არჩევნებისთვის. არც ექსპერტების საუბარი, არც ჟურნალისტების საუბარი არ წყვეტს და არ გამოიწვევს იმას, რომ დაიშალოს კოალიცია ან რომელიმე პარტნიორი
წავიდეს კოალიციაში. ეს არის კონკრეტულად პარტიების გადასაწყვეტი და როგორც ადრე ისევ მიწევს ეხლაც რესპუბლიკური პარტიის სახელმწიფოს, რომ ჩვენ არ ვაპირებთ კოალიციიდან გასვლას. არ არის დღეს არავითარი ნიშანი ამისთვის, მაგრამ კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს, 2016 წლამდე არის დრო, 2016 წლამდე არის დასაწყები მოლაპარაკებები, არაფერი გამორიცხული არ არის. Da akve vambop rom respublikelebs didi gamotsileba gvak opozitsiashi qopnet chveni avtoriteti kvalifikatsia damokidebule pativistsema sazogadobis ar mogvipovrebia mkholt khelisuflebashi qopnis dros amto chven opozitsiashi qopnat shegvilia da khelisuflebashi qopnat shegvilia tumtsa vkhedavt rogori rtulia khelisuflebashi qopna khalinderi gamosva parlamentshi sadats ikemva prezidentis gamosva როგორ შეაფასებით და ამ შეხვედრაზე ასევე ამ შეხვედრაზე ესება ასევე პრემიერ გამასეს როგორ შეაფასებით? კი, შინაარსზე პრეზიდენტის გამოსვლას, რა თქმა უნდა, მე ვერ ვისაუბრებ, არ მაქვს ინფორმაცია. უკვე დაზუსტდა, რომ როგორც რეგლამენტში წერია, რეგლამენტის შესაბამისად საგაზაფხულო სესიის პირველ სხდომაზე მოვისმენთ პრეზიდენტის ერთ ანგარიშს. კარგია, რომ ძალიან კარგია, ხას უსვამ ამას, მაგრამ მე მინდა, რომ ეს ჩვეულებრივი რამე იყოს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ჩვეულებრივი იქნება და კითხვებს აღარ გამოიწვევს. კარგია, რომ ამ შეხვედრას და ეს ამ მოსმენას დაესწრება პრემიერი და მთავრობა სხვა წევრები, მათ არ აქვთ ამის ვალდებულება, მათ აქვთ ამის უფლება და კარგია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პრემიერი ესწრება ამ ანგარიშს და ასევე კარგია ისიც, რომ მომავალშიც მან გამას ხაზი გაუსვა, ის დაესწრება თუ რაიმე ხელისშემცველი და განსაკუთრებული არ იქნება, ასეთ შეხვედრებს ის ყოველთვის დაესწრება თავის მინისტრთა კაბინეტთან ერთად. ძალიან მინდა, რომ როგორც არაერთხელ აღინიშნა, ეს იყოს ჩვეულებრივი მოვლენა, ძალიან მნიშვნელოვანი ყურადსაღები, მაგრამ ჩვეულებრივი იყოს ის, რომ ასეთი ტიპის შეხვედრებს ესწრებოდნენ პრემიერ-მინისტრი და მინისტრთა კაბინეტი და არჩენდებოდეს შეკითხვები, დაესწრება ის თუ არა და რამდენად შეძლებს თუ არა, ისევ როგორც უსაფრთხოების საბჭოზე იყო ამ მსგავსი შეკითხვები. ასევე იყო შეკითხვები დებატებთან და ფორმატთან დაკავშირებით, გადაწყვეტილება უკვე იცით, გადაწყვეტა პარლამენტის ბიურომ, რომ გამოსულები იქნებ ფრაქციის წარმომადგენლებს გარკვეული დროით და ასე შევძლებ ფრაქციების მოსაზრებების მოსმენასაც ანგარიშის შემდეგ.